ჩემი შვილი რეზიკო 12 წლის განმავლობაში ძალიან აქტიურად იყო ჩართული ინკლუზიურ განათლებაში. დილას იწყებოდა რეზის სწავლა, ემსახურებოდა ტრანსპორტი და საღამოს 5 საათამდე იყო ჩემი შვილი დაკავებული ექსკურსიებით, გამოფენებით, დადიოდა სპექტაკლებზე. მე ვარ რეზი ყურშუბაძე 24 წლის. 12 წლის განმავლობაში ბევრი წარმატებაც ჰქონდა. მე და ჩემს კლასელებს ვაკეთებდით გამოფენებს. გავდიოდით გასტროლებით სხვადასხვა ქვეყნებში და ეს სასიხარულო იყო ჩემთვის და ჩემი მეგობრებისთვის ყველაფერი. ინკლუზიური განათლება რამოდენიმე წელიწადი არის ეს საკითხი საქართველოში არის, მაგრამ არასახარბიელო არის. არ არის მათთვის სახელმძღვანელოები, მათი სასწავლო პირობები, ინფრასტრუქტურა თუნდაც. 8 სპექტაკლი დავდგით. ეხლა ახალი პრემიერა იყო. სანამ სიმღერას დავამთავრებდით, კომპლეს თავგადასავალი. მე ადვილად სწავლობ ყველაფერს. ლექსებს ადვილად მიმახსოვრებ. სპექტაკლის სცენარს ადვილად მიმახსოვრებ და ანუ მიყვარდა აქ შემოსვლა და რაღაცების კეთება. ხო და რომ დავამთავრე ძალიან გულდასაწყვეტი იყო. არასდროს ჩემი შვილი არ ჩამიკეტავს და ყოველთვის ვცდილობდი რომ სკოლაში ყოფილიყო 12 წლის შემდეგ ძალიან რთულია რომ გადაწყვიტო სად წაიყვანო, იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანაში არ არის ჯერ ასეთი ის წინ სწრაფვა. მე და ჩემი კლასელები ამ სკოლაში რაც კეთდებოდა ყველაფერში უღებულობდი მონარეობას. არც დამზარები არაფერი. ერთმანეთს ვეხმარებოდით ყველაფერში. ჩემი ცხოვრება გაგრძელდება სცენით. სამხიობობას ვაპირებ სამომავლოდ. ეს სახლი ზუსტად ერთი თვე ვაკეთებდი რომ კარგი გამოსულიყო და გამოვიდა. სიამოვნებას ვეუბნებდი. ესეთი რაღაცების გაკეთებით და რომ წავედი მაგარი გულიდან მსხვილიდან მეც და ჩემს კლასელებსაც ძალიან გული დამწყდა. რეზი ძალიან პატარა იყო ამ სკოლაში რომ მოვიდა, დაახლოებით 8 წლის იყო. ალბათ გამოჩნდება ისეთი დაწესებულებები ან ადაპტირებული, სადაც ჩვენ შევძლებთ რომ გავაგრძელოთ სწავლა განათლება.